მოგესალმებით ეთერშია 13 ნოემბრის რეგიონ ნიუსი დღის ახალ ამბებს კოლეგებთან ერთად ნათია ფარეხელაშვილი გაგაცნობთ. ბაღდათის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტი 1.296.000 ლარით იზრდება. ამის შესახებ ბაღდათის მუნიციპალიტეტის მერმა არჩილ გოქსაძემ საზოგადოებას 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას განუცხადა, რომელი მიმართულებები დასახელდა 2020 წლის პრიორიტეტებად, ვის ეზრდება დაფინანსებები და რა თანხები დაიხარჯება ბაღდათის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან, ამა თუ იმ სექტორზე მეგატივის სიუჟეტიდან შეიტყობთ. ბაღდათის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტი 1.296.000 ლარით იზრდება. ამის შესახებ ბაღდათის მუნიციპალიტეტის მერმა არჩილ გოქსაძემ საზოგადოებას 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას განუცხადა. როგორც დღეს შეხვედრაზე აღინიშნა, ბაღდათის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტი 7.572.000 ლარი იქნება, რაც როგორც არჩილ გოქსაძემ განაცხადა, მიმდინარე წელს 1.296.000 ლარით აღემატება. 2020 წლის ბაღდათის მუნიციპალიტეტის პრიორიტეტად მმართველობითი ხარჯები, ინფრასტრუქტურული პროექტები, დასუფთავება, განათლება, კულტურა, რელიგია, ახალგაზრდული საქმეები, სპორტი, მოსახლეობის ჯანმრთელობა და სოციალური უზრუნველყოფა დასახელდა. მომავალი წლის პრიორიტეტებს ასევე ახალი მიმართულება დაემატა. ეს არის სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა, რომელიც როგორც შეხვედრაზე ითქვა, დასაწყისისათვის 20.000 ლარით დაფინანსდება. ძირითადი პრიორიტეტი რა თქმა უნდა რჩება ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ჯანდაცვასა და სოციალურ საკითხს, რომლის ბიუჯეტი როგორც აღნიშნე იზრდება. იზრდება პრაქტიკულად ყველა კომპონენტში დაფინანსება, როგორც სოციალური, ასევე განათლების, კულტურისა და სპორტის მიმართულებით, ასევე გვემატება ორი ახალი მიმართულება, რომელზეც მნიშვნელოვანი არის და საკმაოდ საინტერესოა განსაკუთრებით ჩვენი მუნიციპალიტეტის, როგორც არის ტურიზმი და სოფლის მეურნეობა. ძირითადად ამ მიმართულებებზე გვექნება ძირითადი აქცენტები გაკეთებული და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ის თანხები, რომელიც გამოყოფილი და გათვალისწინებულია 2020 წლისათვის, მოვახმაროთ გადაუდებელი და მნიშვნელოვანი საკითხების მოპოვებას. მნიშვნელოვანი იყო პროექტი, რომელიც განხორციელდება და დაიწყო და დასრულდება ფერსატისა და შუბანის დამაკავშირებელი გზა, რომელიც თავისთავად იყო ბოლო სოფელი დარჩენილი, რომელთანაც მისასვლელი გზა არ იყო მოწესრიგებული და წელს ამით თითქმის ყველა სოფელში რჩება მხოლოდ ერთი მთის სოფელი, რომელიც პრაქტიკულად დაცლილია და მხოლოდ ზაფხულობით ადიან მაცხოვრებლები, ისეც 3-4 თვით, სოფელი ზეკარი, სადაც ასევე გეგმავთ, რომ გრუნტის გზა მოვაწესრიგოთ, მაგრამ დანარჩენი საკმაოდ მნიშვნელოვანი არის სოფელ დიმისათვის, აი საბავშვო ბაღის მშენებლობა. პრაქტიკულად ყველა სოფელს თავისი გაჭირვება აქვს, თავისი პრობლემატიკა აქვს, თავისი მიზნები აქვს, თავისი სურვილები აქვს და ყველა პროექტი, ის 7 პროექტი, რომელიც დაგეგმილი გვაქვს მომავალ წელს განვახორციელოთ რეგიონების განვითარების ფონდის დაფინანსებით, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ყველა მნიშვნელოვანი არის. რაც შეეხება კონკრეტული სფეროების დაფინანსებას, ეს მონაცემები ასე გამოიყურება. 2020 წელს ბაღდათის მუნიციპალიტეტში საგზაო ინფრასტრუქტურისათვის 50.000 ლარი გამოიყოფა. წყლის სისტემების მოწესრიგებისათვის 18.000 ლარი დაიხარჯება. გარე განათებების სისტემის მოწყობას 150.000 ლარი ეთმობა. სოფლის მხარდამჭერი პროგრამისთვის მუნიციპალიტეტი 60.000 ლარს გამოყოფს. მშენებლობა რეაბილიტაციისათვის ბაღდათში 100.000 ლარს დახარჯავენ. აღსანიშნავია, რომ 2020 წლის ბიუჯეტის მიხედვით იზრდება განათლების დაფინანსება და 1.240.000 ლარს შეადგენს. ასევე იზრდება კულტურის, რელიგიის, ახალგაზრდობის ხელშეწყობისა და სპორტის მიმართულებების დაფინანსება და 1.200.000 ლარს შეადგენს. განათლების, კულტურისა და სპორტის სამსახურის დაფინანსება 2019 წელთან შედარებით 25.000 ლარით მეტი იქნება. როგორც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის პრეზენტაციისას აღინიშნა, მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური უზრუნველყოფა 579.000 ლარით დაფინანსდება, რაც გასულ წელთან შედარებით 97.000 ლარით მეტია. ბაღდათის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით იზრდება აიპების დაფინანსება.
დაფინანსება. მაშინ, როდესაც 2019 წელს მათი ბიუჯეტი 870.000 ლარს შეადგენდა, 2020 წელს ისინი 1,120,000 ლარს მიიღებენ. მერის განცხადებით, აღნიშნულ სექტორში გაიზრდება ხელფასები. მოსახლეობასთან შეხვედრა ბაღდათის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. როგორც არჩილ გოგსაძემ განაცხადა, ბიუჯეტი ყოველ მომდევნო წელს საშუალოდ 5,1%-ით გაიზრდება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე იმერეთის რეგიონის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა და ჯანდაცვის მიმართულებით დაგეგმილი რეფორმის პრეზენტაცია მხოლოდ ერთობლივი სწორი ნაბიჯების დროა გამართა. მინისტრმა ჯანდაცვის მიმართულებით დაგეგმილი რამდენიმე რეფორმა წარმოადგინა, მათ შორის ერთ-ერთი რეფორმა ეხება დაფინანსების ახალ სისტემაზე გადასვლას. ევროპულ სტანდარტებზე დაყრდნობით ჩამოყალიბებული ახალი სისტემა ყველა კლინიკისათვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მიწოდებული სერვისების ტარიფების გათანაბრებას ითვალისწინებს. სამედიცინო დაწესებულებები, რომლებიც სელექციური გზით იქნებიან ჩართული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, იღებენ ვალდებულებას ბენეფიციარებს სერვისები მიაწოდონ სახელმწიფოს მიერ დადგენილი ერთიანი ტარიფით. რეფორმა ეხება ჰოსპიტალური სექტორის რეფორმას, როგორც სელექტიურ კონტრაქტებს, ასევე ტარიფიკაციას, ასევე პირველად ჯანდაცვაში, სოფლის ექიმების რეფორმას, როგორც მათი განათლების კუთხით, ასევე ტექნოლოგიური აღჭურვის კუთხით. შეგოვანი გახლავთ, როგორც პირველადი ჯანდაცვის კუთხით, ასევე მეორადი ჯანდაცვის კუთხით. პირველადი ჯანდაცვის ძირითადი პრიორიტეტი გახლავთ ხელმისაწვდომობა, უწყობობა და ხარჯთეფექტურობა და სწორედ ამ პრინციპის მთლიანად ამოწურვის მიზნით შემოდის ტელემედიცინის ახალი პროექტი, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია სოფლის ექიმებისთვის და მინდა გითხრათ, რომ პირველად ჯანდაცვაში დახარჯული, სწორად დახარჯული ფული მეორად ჯანდაცვაში სერიოზულ თანხის დაზოგვას გამოიწვევს, რაც ბიუჯეტს და ქვეყანას წაადგება. გამწვანების აქცია ბორჯომში. ბორჯომის მუნიციპალიტეტმა გამწვანების სამუშაოებისათვის 12 სახეობის 850-მდე ხემცენარის ნერგი შეიძინა. ნეკერჩხალი, ფოტინია, წვავი, ფორტიზია, ღვია, ტუია იმ მცენარეების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც ქალაქ ბორჯომში ბაღებსა და სკვერებში გადანაწილდება. საბორდიურე ტყეები მოეწყობა ტროტუარების გასწვრივაც. დარგვის სამუშაოები ერთ კვირაში დასრულდება. გამწვანების აქციაში აქტიური მონაწილეობა მიიღეს ბორჯომის მერიისა და საკრებულოს თანამშრომლებმაც. ბორჯომში გამწვანების აქცია მოეწყო. ბორჯომის მუნიციპალიტეტმა გამწვანების სამუშაოებისთვის 12 სახეობის 850-მდე ხემცენარის ნერგი შეიძინა. გამწვანების სამუშაოებში აქტიური მონაწილეობა მიიღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და მერიის თანამშრომლებმა. გამწვანების აქცია ჩავატარეთ ბორჯომში, დაირგო 12 სახეობის სულ 850 ნერგი, აქედან უმრავლესობა არის მარადმწვანე, რაც ბორჯომს ნამდვილად უხდება და მე ვთვლი, რომ საკმაოდ კარგი და ესეთი მნიშვნელოვანი დღე იყო ბორჯომისთვის. ძალიან ბევრი ახალი ნერგი შეემატა ჩვენ ქალაქს, რაც ნამდვილად გაალამაზებს და მოუხდება ბორჯომს. საკრებულოსა და მერიის თანამშრომლები ჩაერთვენ უშუალოდ ხის დარგვის პროცესში და ეს აქციები საომავლოთაც გაგრძელდება. გაზაფხულისთვის კიდევ ვფიქრობთ დაახლოებით იგივე რაოდენობის მცენარეების ყიდვას, რომელიც ძალიან კარგი მოუხდება ჩვენ ქალაქს და ძალიან გაალამაზებს. გამწვანების სამუშაოები ქალაქის მასშტაბით რამდენიმე ადგილზე მიმდინარეობს. სამუშაოებს ბორჯომის გამწვანების სამსახური ასრულებს. როგორც სამსახურის უფროსმა გოდერძი ღონღაძემ განაცხადა, ძირითადად მარადმწვანე ხემცენარეები ირგვება. შემოტანილი იქნა გამგეობის მიერ მარადმწვანე მცენარეები, ბუჩქოვანი მცენარეები, როგორც არის წყავი, ფოტინია, ფორტიზია, წითელფოცოლა, ნეკერჩხალი, ღვია შტამბზე და ტუია, დაახლოებით 1000 სალამდე. და დაირგო სანაპირო პარკში ბანკის ლიბერტი ბანკის მიმდებარე ტერიტორიაზე ფოტინიები დაირგო მუდმივი ცეცხლის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე დაირგო ახალშენის სკვერში, ახალ გაკეთებულ სკვერში. გამწვანების სამუშაოები ბორჯომში ერთ კვირაში დასრულდება.
საქართველოს პარლამენტი განიხილავს კანონპროექტს, რომლის მიხედვით ძაღლების მეპატრონეები შესაძლოა ძაღლის დაყეფების თითოეული ფაქტის გამო 50 ლარით დაჯარიმდნენ. პირველი მოსმენა გუშინ გაიმართა, თუმცა საკითხზე მუხლობრივი მსჯელობა მომავალ სხდომებზე იგეგმება. თემას უკვე მოჰყვა პროტესტი უფლებათა დამცველებისა და ცხოველთა მოყვარულების მხრიდან. რა შემთხვევაში მოხდება მეპატრონის დაჯარიმება ძაღლის დაყეფებაზე, ამას სიუჟეტიდან შეიტყობთ. საქართველოს პარლამენტი განიხილავს კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც ძაღლების მეპატრონეები შესაძლოა ძაღლის დაყეფების თითოეული ფაქტის გამო 50 ლარით დაჯარიმდნენ. პირველი მოსმენა გუშინ გაიმართა, თუმცა საკითხზე მუხლობრივი მსჯელობა მომავალ სხდომებზე იგეგმება. თემას უკვე მოჰყვა პროტესტი უფლებადამცველებისა და ცხოველთა მოყვარულების მხრიდან. ანუ ხმაურის აღმოფხრაზე არის ვალდებული მეპატრონე თუ ძაღლი ეს ხმაურის აღმოფხრა ნიშნავს ასე თქვა თუ მისი ძაღლი ხმაურებს მეპატრონე ვალდებული არის ეს ხმაური აღმოფხრას. ანუ თუ ძაღლი დაიყეფებს მარტივად ეს იქნება ამ ძაღლისგან გამოცემული ხმაური და ამ შემთხვევაში თანმდევ კანონპროექტის მიხედვით მეპატრონე დაჯარიმდება 50 ლარის ოდენობით. ხმაურს ცალკე კანონი განსაზღვრავს და ანუ ასე თქვა ეს თქვენ რაც აქ გიწერიათ არის აბსოლუტურად ასე თქვა არაკონსტიტუციურიც კი არის, ფიზიკურად შეუძლებელი არის, რომ ძაღლი თუ დაიყეფება ამის აღმოფხრა ამ შემთხვევაში და ეს რატო ჩაიწერა ის კითხვა არის, ეს ხმაური საიდან ანუ ეს მე არ მახსოვს რომ დამიჯერეთ რამე რო იყოს არაკონსტიტუციური ან იურიდიული არა ეს მე მოხდება, ეს მოხდება მე თუ მიიღება კანონი მოქალაქესთან ორგანიზაციას შეუძლია გაასაშროს ანტიკონსტიტუციურ სასამართლოში. ეს თქვენ ანუ თქვენ ამოწმეთ კანონი არაკონსტიტუციურია? არა, ამას ამბობთ. შესაძლოა იყოს არაკონსტიტუციური და არალოგიკური და მიუღებელი ნამდვილად არის და მე არა ვარ კონსტიტუციის სასამართლოს მოსამართლე გადავწყვეტო არის ხო რა არაკონსტიტუციური. თქვენ თუ თვლით რომ რამე მუხლი ან კანონის რომელიმე პუნქტი არის არაკონსტიტუციური, იქნებ მოგვაწოდოთ იურისტის კომპეტენტური პირის დასკვნა ან მოსაზრება ან შევხვდებით და გავიაროთ ეს საკითხი. ამ კანონ პროექტს ვიხილავთ უკვე 6 თუ 7 თვეა მინიმუმ მეტი შეიძლება 1 წელიც არის უკვე ხო? ამდენი ხნის განმავლობაში რომ დაგიყენებიათ საკითხი მართლა უკეთესი იქნებოდა. როგორც არაიურისტი, როგორც ცხოველთა უფლებადამცველი და ასევე ვეტერინარების დაადასტურებენ რომ ცხოველის ხმაურის აღმოფხრა ეს არის არალოგიკური. ანუ არსაუბრობ როგორც იურიდიული, ეს არის ფიზიკურად შეუძლებელი არის და ამის გამო 50 ლარი ჯარი. ცხოველთა დამცველების ერთი ნაწილი სოციალურ ქსელში წერს, რომ აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება და მისი გავრცელება არასწორი ინტერპრეტაციით მოხდა. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ საკითხი ბუნდოვანია და კომენტარს მას შემდეგ გააკეთებენ, როცა ზუსტი ინფორმაცია ექნებათ. რაც შეეხება მოქალაქეების აზრს ამ საკითხთან დაკავშირებით, თრიალეთის მიერ გამოკითხული რესპონდენტებისთვის გაურკვეველია, როგორ ან ვინ უნდა გააკონტროლოს ძაღლის ყეფა ან შინაური ცხოველის მიერ გამოწვეული ხმაური. მათი თქმით, მოსახლეობის დიდ ნაწილს იმისთვის ყავს შინაური ცხოველი, რომ დაიყეფოს და სახლს უდარაჯოს. ჩემი აზრით პირად საკუთრებაში სახლში არ შეიძლება რომ ისჯებოდეს კანონით, ეს ყველაფერი უნდა იყოს რაღაცა რეგულაცია ძაღლის ჯიშზე მაშინ კორპუსში და მე მგონი არავის საქმე არ არის ძაღლი ჩემს სახლში დაყეფავს თუ დაიწმოწონებს თუ ჩვენად იქნება. სახლში ჩემთან რას გააკეთებს მე მგონი მეზობლის საქმე არ იქნება, ნუ ძალიან თუ არ შეწოხდა და ამ ჯიშით მე მგონი რომ არავინ არ შეწოხდება. და დიდი ჯიში ან რაღაც კილომდე მაინც უნდა იყოს ეს რეგულაცია, რომ სახლში არ შეიძლება და მისი ყოლა. ანუ არ უნდა იყოს ძაღლის ყოლა სხვაზე დამოკიდებული. თორეში ძაღლი ყიფავს. თქვენ თუ ყავთ ძაღლი? მე რა უნდა ვქნა? ანუ რას ფიქრობთ ზოგადად ამასთან დაკავშირებით რა? თუ ყავს უნდა მოვლი ყავდეს, დაბული ყავდეს, ქუჩა დატანცალი ბეგე კი არ უნდა იყოს და. ეფის გამო რომ თუ აწუხებს ახლა მეზობელს, აბა რა უნდა ქნას მას? რა უნდა გააკეთო? მეზობელს თუ აწუხებს, თუ ყეფავს. რა უნდა გააკეთო? ანუ უნდა ნუ დაჯარიმა რას უშველს, დაჯარიმა რას უშველს მე. გაჩუნდება მე რომ დაჯარიმდება. ისე ვიყეფებს ის არ ამშოლო. მე რა ვიცი, როგორ შეიძლება მაგის თქმა. რა ვიცი, ჩვენ ბინასთან ძაღლების მეტი რა არის, დაბა რომ დაიყეფოს და გაუჯვარდე, უნდა დამაჯარიმონ. რა ვიცი. თუ ყავს შინაური ცხოველი? არა მყავს. თქვენ ყავს შინაური? ძაღლი მყავს, სახში მყავს. ეგ სწორი იქნება, მის ყეფის გამო 50 ლარი დაჯარიმდა. რა სახში რომ უფლება აქვს, სახში მყავს ყველა. პატრონო ძაღლები იმდენია ეხლა ქალაქში. რომ ჯერ ისინი უნდა მოგვარდეს.
უნდა მე ვიფიქროთ იმაზე, ჩემი ძაღლი დაიყეფება თუ არ დაიყეფება. მე არ მყავს. ან უნდა თუ ვერ უვლის იმ ძაღლს, ან ცხოველს, უნდა ჩამოვართვა. მაგაზე ჯარიმა არ არის. ჯარიმა არა. აი იმ ძაღლის მოვლა ან უნდა ასწავლო, ან უნდა ჩამოვართვა. თუ არ იცის იმაზე, ეხლა მე კაილექს რო არ ავწერდე, მაგისთვის ჯარიმა უნდა გადავიხადო. კანონში შინაურ ბინადარ ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ მეხუთე მუხლის მე-11 პუნქტში ვკითხულობთ, რომ შინაური ბინადარი ცხოველის მეპატრონე ვალდებულია უზრუნველყოს მის საკუთრებაში ან ფლობელობაში არსებული ცხოველის მიერ მეზობლისთვის ან და ამხანაგობის საერთო საკუთრებაში არსებული სივრცისთვის მიყენებული ზიანის, სანიტარულ-ჰიგიენური პირობების და ხმაურის აღმოფხვრა. მოხდება თუ არა მეპატრონის დაჯარიმება ძაღლის თითოეულ დაყეფებაზე, ეს მას შემდეგ გადაწყდება, როცა პარლამენტში ამ საკითხის განხილვა გაგრძელდება და გაირკვევა შევა თუ არა კანონი ძალაში. როდის დაიწყება ზამთრის არდადეგები საჯარო სკოლებში და რა პერიოდის განმავლობაში დაისვენებენ მოსწავლეები და მასწავლებლები ახალი წლის დღეებში, თარიღი უკვე ცნობილია. ჩვენმა ჟურნალისტმა ანა რაზმაძემ ისიც გაარკვია სწავლის დაწყებისა და დასრულების თარიღს, თავად განსაზღვრავენ თუ არა კერძო სკოლები. დეტალებს სიუჟეტიდან შეიტყობთ. გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის თქმით 2019-2020 სასწავლო წელს საჯარო სკოლებში ზამთრის არდადეგები 30 დეკემბერს დაიწყება, ხოლო სწავლა 15 იანვარს განახლდება. საჯარო სკოლებში არდადეგებისა და დასვენების დღეები მთელი სასწავლო წლის განმავლობაში შესაბამისი კანონით წინასწარ არის განსაზღვრული. ზამთრის არდადეგები საჯარო სკოლებში დაიწყება 30 დეკემბერს და სწავლა განახლდება 15 იანვარს. 30 დეკემბერი ორშაბათი დღეა, 15 იანვარი არის სამშაბათი დღე. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არანაირ პრობლემას არ შექმნის. სამშაბათს ჩვეულებრივად დაიწყება საჯარო სკოლებში სწავლა. ის რომ არდადეგებამდე ერთი დღით ადრე ან არდადეგების შემდეგ პირველ დღეს და მეორე დღეს ცოტა უფრო მეტი მოსწავლე აცდენს ხოლმე, ვიდრე ჩვეულებრივად ხდება. არის ეს ფაქტია, კი ბატონო. თავარი არის ის, რომ სკოლაში არ დაიწერება ჩვეულებრივად, ანუ ეს არ იქნება საპატიო გაცდენა, ასე ვთქვათ, ამიტომ მოვუწოდებ წინასწარ მშობლებს, რომ აუცილებლად გამოუშვან 15 იანვარს მოსწავლეები სკოლაში. რაც შეეხება კერძო სკოლებს, რესურს ცენტრის უფროსმა ნანა ტერმაკოზაშვილმა საუბრისას აღნიშნა, რომ ისინი თავად განსაზღვრავენ არდადეგების ხანგრძლივობას. კერძო სკოლებს აქვთ უფლება, რომ თვითონ განსაზღვრონ არდადეგების ხანგრძლივობა. შესაბამისად, მე არ მაქვს ამ წუთას ინფორმაცია, როდის დაიწყებენ გორის კერძო სკოლების სწავლას, ან როდის შეწყვეტენ. შეგახსენებთ, რომ ზამთრის არდადეგები 30 დეკემბერს დაიწყება და გაგრძელდება 14 იანვრის ჩათვლით. ეს იყო ამ დროისათვის ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. რეგიონ ნიუსი კი დღეს ამით გემშვიდობებათ.